საქართველოში ავტომობილების დგომა გაჩერების წესების დარღვევაზე ჯარიმები გაიზარდა. ქუთაისის საკრებულოს ხდომაზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი სწორედ გაზრდილი ჯარიმები გახლდათ. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, ქალაქში ბევრი რამ კეთდება და პარკირების საკითხი მოსაგვარებელია. ტროტუარზე ქვეითებისთვის უსაფრთხოების მიზნით არასწორად დაპარკინგებული მანქანის მძღოლი შესაბამისად დაჯარიმდება. Imaszutkę gamicie kawałka trottoarze kawu, sausa verde. Caso comia, sabores, questa spasa, trottoarze zadan bilbaşımda samanını savunzadı galiba. Bağışık zadadis, kanık zadadis, moğaçı. Amito imar çatı çatı yazdığı gibi. Es kola perigo, ami çiğolu sarı. Ami kola da yavaş çiğolu sarı. Peyzanari aha, memnunum. Tabii. Rahatlıkla kalmışım. Tabii ki yaptığı magazin, bak sadece centraluri kucheri tavis modeli, rahatlıkla ortası gibi. Baksana orada, yolcu kalmışsa zorluğunda, köy boyunca, sahil spor boyunca yapılmışsa şu kalmışım kos, ayrıca ortası gibi modeli kucheri, rekreasyon zorluğunda asışır. Da zaten boyunca kesinlikle, zaten boyunca kesinlikle, da rahatlıkla sayında hata sayı YouTube-ro გეიღებთ ადამიანების ხარჯებზე. ყველაფერს შავფერში დახატვა. ნამდვილად არ გინდათ, არ არის მოგებიანი. თორემ ნაჩვენებების დროს ჩვენ გვახსოვს ცითი პარკები რო ქონდა და პატარა ბავშვი მოიწოდა, მაგრამ ისინი გადაუყარია წეჭერებს. ბავშვები ამბობენ, მაგრამ გადაუყარია წეჭერებს. ასე თვალსაჩინო გამოგეკეთ წინასწარ ვაფრთხილებ და ამიტომ გაიზარდა დიახ, იმიტომ რომ ახლა ვერ მეიღო შედეგი. ჯარიმების გაზრდის საკითხს ეხმიანება ერთიანი ნეიტრალური საქართველოს იმერეთის ბიუროს ხელმძღვანელი ალეკო ახალაძე და მოქალაქე ქუთაისიდან. ნანახი ვაკ იმის რომ უკვე ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ გაიზარდა თუნდაც სიჩქარესთან დაკავშირებითაც, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ პრევენციამ თქვა შედეგი გამოიღო და ძალიან ბევრი შემთხვევები ხდება. თქვა რომელიც თქვა ლეტალური დასასრული მთავრდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ კუთხით კიდევ ამბობ, მე მივესალმები თქვა გამკაცრებას, მაგრამ დანარჩენი ახლა კიდევ ამბობ, ახლა მანქანის გაჩერება, ახლა გუშინ წინ იყო საუბარი იმაზე თქვა, რომ აი კარგი არის, როდესაც თქვა ავგზავნებთ ტროტუარებზე თქვა მანქანის და იქნება ჯარიმები, გარკვეული სანქციები ხო მანქანის დაყენებას. თუმცა მე გავაჟღერე კიდევაც ჩემს პოსტით, რომ უпроსოდ კომენტარში რომ ქუთაისში სამწუხაროდ გაკეთა ძალიან ცუდი ტენდენცია და თუ გნებავთ თქვენს ნახეთ ძალიან ბევრი ქუჩები არის დავიწროებული. რა იყო ადრე და როგორ არის ახლა? ანუ ქუჩების დავიწროება მოხდა ტროტუარების უფრო მეტად კომფორტული სახის მიცემისთვის და გაფართოვდა ტროტუარები. და რა ხდება? მანქანა რომ მიაყენო გვერდით, ფაქტურად ქმნის საცობს. ამდენად ეს უკვე ხელოვნური ბიძგია იმისკენ რომ შეიძლება თქვათ მოხდეს ეს პრევენცია კი არ არის, შეიძლება მოხდეს და ყველაზე მთავარი ძალიან დიდი ხაფანგები არის ავტობანებზე. მეგობარი წუხდა და ერთი აი უთხარიო ესეთი რაღაცა სულ 2 დღის განმავლობაში წინ მივდიოდიო ზუგდიდში დადის ეს კაცი ძალიან წყნარად ყოველგვარი პრობლემის გარეშე და მომივიდა ჯარიმა. მაშინ როდესაც მე ჩქარა არ წავსულ ვარ. უარესი ადამიანს მოვიდა 300 ლარი დაჯარიმება, მივიდა უთხრა ერთი ამომიღეთო ეს ყველაფერი ჩანაწერები და გაუქმეს. ასე რომ აი ეს ხაფანგები და აი ეს საკითხები რისთვის კეთდება და ვისაწყობს მე არ ვიცი. თუმცა კიდევ ამბობ, თუ ეს შეგნებულად არის იმისთვის რომ ხალხი გაღიზიანდეს ხელისუფლებაზე, ფიქრობ რომ ხელისუფლებამ ამას ყურადღება უნდა მიაქციოს. ჯარიმები გაზრდილი უნდა იყოს საპარკინგო ადგილები, რაოდენობა მომატებული და როგორც ევროპაშია პარკინგები გაკეთებული, ისეთ უნდა გაკეთდეს. ფაქტობრივად ქალაქში ვერ შემოხვალ და ვერ დააყენო მანქანას. ასე გამოდის. მოვედი ახლა ისე დარღვევით ვიყენია მანქანა. ანუ პრობლემაა ქალაქში მანქანის დაყენება. პრევენცია რა თქმა უნდა არა, ახლა რა ვიცი, შეიძლება ბიუჯეტს არა, უფრო ხალხი უნდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში გაუშვან, ალბათ რა ვიცი. მე ასე ვფიქრობ რა. საზოგადოებრივ ტრანსპორტი კიდე მოუწესრიგებელია და დანიშნულების ადგილზე ვერ მიხვალ დროზე, რა თქმა უნდა. და კომფორტის არ არსებობს შესაბამისად და სისუფთავეც. ასე აქაც და ასეა თბილისშიც. გამოსავალს რა შეხედავთ? გამოსავალს როგორც ევროპაში მივაძოთ და ევროპაში და გავაკეთოთ.
მოაწესრიგოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და გავაკეთოთ საპარკინგი ადგილები. ჩვენ არ ვარ დიდარი ქვეყანა და ისე გონია რომ ხედავთ რასაც ხედავთ მანქანები დარბის ხალხი და ბევრი ფული აქვს ვფიქრობთ, მაგრამ არა აქვს ფული, ადგილი არა უბრალოდ ვერ ვაყენებთ მანქანებს. და საზოგადოებრივი ტრანსპორტი არაა მოწესრიგებული რომ ტრანსპორტი ჩაჯდეს ხალხი.